გუდაური, ფოსტა ქობის მონაკვეთზე მაღალი ზღვასაშიშროების გამო გარემოს ეროვნულ სააგენტოს დაწესებული აქვს რეჟიმი, რომელიც გულისხმობს ყველა სახის ავტოტრანსპორტის გადაადგილების შეზღუდვას თბილის ენაკილე სელიძის რიკოთის უღელტეხილის მონაკვეთზე ძლიერი თოვლის და ქარბუქის გამო წუხელ რამოდენიმე საათით იყო შეზღუდვა მისაბმელიან და ნახევრადმისაბმელიან ავტოტრანსპორტზე. საავტომობილო გზების დეპარტამენტის კონტრაქტორი ორგანიზაციის მიერ ინტენსიური სამუშაოების ჩატარების შედეგად თბილის ენაკილე სელიძეზე სრულად აღდგენილია ყველა სახის ავტოტრანსპორტისთვის მოძრაობა, გვრჩება გარკვეული შეზღუდვები მაღალმთიან რეგიონებში. გვინდა რომ მოსახლეობა გავაფრთხილოთ, გაითვალისწინონ მოძრაობისას ჩვენს მიერ დადგენილი მოძრაობის შეზღუდვები და იმოძრაონ ზამთრის.